Teleimedia Rustaviori Global TV amjerat sasamartlos zalit ebrzvis. Sateliturii mauțqveblobis companias ori naționaluri arhi mati satelevizio signalis ara pirdapire translirebas edaveba. Kartuli arhebis dauqonneblivis sheçqotis shesxeb Global Contact Consultingma saaxsrulobl biurodan gabtxileba ukve miigo. Sasamartlo gadaçqotilebis sheusrulobis shemtkhovashi kompaniyas sisxlis samartlis pasxvisgebloba emukreba. Global TV-ის ციფრული დეკოდერი რუსთავი 2-სა და იმეც თვეზე მეტი აღარ აჩვენებს. Მაუწყებლობის შეწყვეტას ამჯერად არხები იმ სატელიტურ თეფშებზე ითხოვენ, რომლებზეც მათი სიგნალი ღიად გადაიცემა. რუსთავი 2 და იმედი ფაქტიურად მოითხოვენ საქართველოში აიგზავნოს თეფში დამონტაჟება, რათა არ მიიღოს მათი არ იქნას მიღებული მათი არხები. მათ თუ ამის სურვილი აქვთ, ამის ცივილიზებული მეთოდი არსებობს, თუ მე არ მინდა რომ ჩემი ნებართვის გარეშე მოქალაქე მოყუროს ჩემ არხს, ხდება არხის კოდირება, მისი დახურვა. Კომპანიაში, სადაც სასამართლო გადაწყვეტილების შინაარსი მიუღებელია, მაინც ჩიშობენ რომ აღმასრულებლის გაფრთხილებას უსაფუძვლო სანქციაც მოჰყვება. თავდაცვისთვის იურისტებს სააპელაციო სარჩელი მზად აქვთ. უკანონო განჩინებების აღსრულება თვითნებობის პირობებში შესაძლებელია ნებისმიერი ფორმით. იმ თვალსაზრისით მაგალითად რომ გითხრას აღმასრულებელმა რომ შენ ამ გადაწყვეტილებებს განჩინებებს არ ასრულებ და ამიტომ ასე თქვა შეიძლება დაგეკისროს სისხლის სამართლის პასუხისგებლობა. Არასამთავრობო ორგანიზაციები ფიქრობენ რომ მაუწყებლებსა და საკაბელო ოპერატორებს შორის კონფლიქტი ახალმა კანონმდებლობამ უნდა მოაგვაროს. დასავლური ქვეყნების პრაქტიკის მსგავსად ტელემაუწყებლობის ტრანზიტის ურთიერთვალდებულებას მხარეებს საზოგადოებრივი ინტერესი უნდა აკისრებდეს. რუსთავი 2 და ტელეკომპანია იმედ სახელმწიფო საეთერო სიხშირეები მიანიჭა საქართველოს ყველა სამაუწყებლო ზონაში. შესაბამისად, მათი მხრიდან შეზღუდვების დაწესებას თავიანთი სიგნალის გავრცელების თაობაზე შედეგად მოყვება კონკრეტული საკაბელო ოპერატორების საკმაოდ რთულ ვითარებაში ჩაყენება, რაც თავის მხრივ ართულებს და აფერხებს ქვეყანაში მედია პლურალიზმის განვითარებას და ხელს უწყობს სატელევიზიო მედია სივრცის პოლარიზებას. Teleimedia და რუსთავი 2-ის პოზიცია დღეს უცნობი დარჩა. Ხარეთა თავის მთავარი მიზეზის განსამარტავად არხის ხელმძღვანელებს უფლება მოსილება არ ყოფნით.